ჩავიდნენ ცემი გადაწყვეტილება არ იყო ზიდოს მისნა შვილისთვის ვიყავი როცა მამაჩემმა წამიყვანა პირველად და თავიდან არ მომწონდა რა ბავშვი რო ვიყავი მაინც გართობა მერჩივნა რა ბავშვებთან ერთად მაგრამ შემდეგ მესამე ადგილი ავიღე ერთ ჩეჯუბზე კახეთში და მაგის მერე შემიყვარდა ზიუდო რა მაგრამ ზიუდო ალბათ სწავლას მიუღწევდი უფრო მეტ ყურადღებას და სწავლის განხრით უფრო წავიდები რა ერთი არის რომელიც ძალიან მომწონს ტადაჰირო ნამურა ციუდოს ლეგენდა სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი ეს ციუდოისტი მომწონს განსაკუთრებულად კონორ მაკგრეგორი მომწონს რა. როგორც საგალე სპორტსმენი. ეს ტიპაჟი რა. რთული რა თქმა უნდა იყო, იმიტომ რომ მსოფლიო ჩემპიონატი იყო პირველ რიგში. და მსოფლიო ჩემპიონატზე ყველა ჩემპიონობისთვის გამოდის, ყველა მომზადებული გამოდის. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია. გამარჯობა. შევდი იაპონელთან, შეხვედრა იყო ძალიან რთული. ფინალში გადასასვლელი შეხვედრა. შემთთვის ყველაზე რთული ალბათ ეს იყო, რა ყველაზე მეტად მაგასთან გამიჭირდა. ძალიან ძლიერი მეტოქი არის და გამოცდილი. ევროპის ჩემპიონატი უფრო რთული იყო, მსოფლიოსთან შედარებით. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე უხერხული მეტოქი არის ერთი რუსი. ჩეჩენია ის მაგ რუსეთის სახელით ასპარეზობს. ისის ფინალში გადასასვლელი შეხვედრა იყო და სადღაც 9 წუთი ვიჭიდავით და ძალიან გამიჭირდა მასთან და გოლდენ სკორში იპონით დავამარცხე. ფინალიც რთული იყო. ვაზარით მარცხდებოდი და ბოლო 23-ზე მოახერხე და სუბტაგდებით გავიმარჯვე. ჩემთვის ეს კანცლემი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ოლიმპიადისკენ ეთნაბიჯით უფრო წინ მივიწია, ასე ვთქვათ. და დაუმარცხე ძალიან რთული მეტოქეები, ერთ-ერთი ნიკოლა შერეზაბიშვილი ფინალში. მასთან შეხვედრა რა თქმა უნდა რთული იყო, იმიტომ რომ არის ძალიან ძლიერი სპორტსმენი, მსოფლიო ჩემპიონი არის და მოახერხე და გახდე ჩემპიონი. ჩემთვის მთავარი მიზანი არის გავხდე 4 გზის ოლიმპიური ჩემპიონი. ეს არის ეს იქნება რეკორდი, რომელიც ჯერ მსოფლიოში არავის დაუმყარებია და ნახოთ. მინდა რომ ტადაჰირო ნამურას მოუხსნა რეკორდი. ჩემი აზრით ძიუდო არის საქართველოში პირველი სპორტი, ესე ვფიქრობ. მაინც მებრძოლიერი ვართ ესე ვთვლი და ესეც არის თავიდან მოყოლებული და ჩვენი სტილია ესე რომ ვთქვათ ბრძოლა და ალბათ ამიტომაც გამოგდის ყველაზე კარგად სიმიტო რა. და ზოგადად ჭიდაობაც რა. ჭიდაობაშიც მაგრები ვართ ესე ვთქვათ. გამოწვევა 20-20 მინდა რომ დიდი მადლობა გადავუხადო ის შემქმნელებს დავით ქეოხიშვილს, მწვრთნელებს ლაშა გუჯეჯიანს, ყველას გიგა ბოჭორიძეს, ჩვენს ექიმებს. ეს პროექტი უმნიშვნელოვანესი იყო ჩვენთვის. რადგან ძალიან წინ გავწია, ესე ვთქვათ, ძალიან განგვავითარა და ძალიან კარგი შედეგი გავაკეთებინა რა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია გრან-პრი რო გრანცლემად გადაკეთდა, რადგან უფრო მაღალი დონის შეჯიბი ჩატარდება და უფრო ძლიერი სპორტსმენები ჩამოვიდნენ. საასპარეზოდ
უფრო მეტ ქულასაც გვაძლევს ეს შეჯიბრი და ანუ კომერციულადაც უფრო სპორტსმენებისთვის უფრო მეტი თანხა არის გამოყოფილი და ზოგადად ქვეყნისთვისაც რა თქმა უნდა პრესტიჟი არის და კარგი. ჩვენ ბიჭებს ნაკრებში ზოგადად გამოგდის სიმღერა ლექსები დაკვდა. ფლოფერი და რა ვიცი. ესე შუალედებში თავისუფალ დროს ყოველთვის უკრავთ მხერის როგორც შეგვიძლია. სიზმარში ნახე. თითქოს დალალებს მაფენდი გულზე. კიდე იყო რო არ პასუხობ დუმილით. მითხარი მესაუბრეო სიყვარულზე, გიშურ განცდებზე ჩვენზე, ტოლუებზე. თითქოს დამუნდა წასულიყავი. გიფერებოდი ნასად ლოყებზე შეცინები შესხალიან თვალებს. გულსაგულეს ვერ გავაჩერე. გლოუბთა ხამის შესწასვის ამბავს. დაძრწოდა სისხლი ცივადვენებში. მეგონა ისო ჩემი იყავი. სიზმარი იყო მარტო და დარჩენის. გიჭერდი ხელებს თხო, არ წახვიდე. მიდოდა მეთქვა ჩვენზე, განცდებზე და სიყვარულზე კარგი რომ არის. მაგრამ შემოეს გახდება ხარებს. მე შეგაჩერე. შეჯიბრისი ყოველთვის უყურებ ხოლმე კონორ მაკგრეგორის ფილმს, ძალიან მოტივაციას მაძლევს. მაგრამ მაკგრეგორის შემდეგ ყოველთვის უყურებ ხოლმე ერთ-ერთი ანიმე არის საუბარი, ყველა მიცის ნარუტო. ძალიან მომწეს და ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს ხოლმე. შეჯიბრისი ყოველთვის უყურებ ხოლმე. He's Naruto Uzumaki of the village hidden in the leaves. თვითონ ეს პერსონაჟი არის ძალიან მებრძოლისულის და ძალიან მომწონს. ამ ეტაპზე ევროპის ჩემპიონატის შემსადები ეს არის შე. ევროპის ჩემპიონატის შემდეგ ნახეთ რა იქნება.